მოგესალმებით. ჩვენ ისევ დაგიბრუნდით მორიგი ჩელენჯის. დღეს ჩვენ გვაქვს დორიტოსის ჩელენჯი. დიახ. ესე იგი, აი აქ ამ კონვერტში არის ფურცლები, რომლებიც არის შეკითხვები დასმული. დარწმუნებული ვარ, ეს შეკითხვები ალბათ გეცოდინებათ. ხო? იმიტომ რომ ოპერატორმა დამიწერა და გითხრა რომ რთული არ არისო, ადვილი არისო და ბევრმა უნდა იცოდესო. ხო და ესე იგი, თუ ამ შეკითხვებს ჩვენ ვერ გავაცემთ პასუხს, შევჭამთ აჯიკიან დორიტოსს, რომელიც მართლა წარია. და ისე ჩვენ თუ გავცემთ კიდე გემრიელ დორიტოსს. რომელიც არის ყველის, იმიტომ რომ წიწაკის არ ქონდა და ხო. კარგი, 3 2 1. დავიწყეთ. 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 ხო, ესე იგი, ჯერ ვინ დავასვამს პირველ შეკითხვას, ხო? კარგი. ვინ ამაჯერებს იქიდან? ხო. ჯეირანი. კარგი. გამოიგე. აბა, ეხლა აი კითხვა გაწვია. ვინ შექმნა ეიფელის კოშკი? მთლიანი სახელი მინდა დასახელო. ეგ მართლა ასე არ იცი. არა, შენ კითხულობ და მე პასუხობ, ხო? კაი. გადავდოთ ეს აქეთ და ამის სრული პასუხი ნამდვილად არ ვიცი, ამიტომ მომიწევს აჯიკიანის ჭამა. ვაიზა, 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 მე გიზავ. ეს არ იქნება გემრიელი, ვიცი ხო. აა აა. აუ. გამიხარ. არ ნახავ. აი აჯიკიანია. აა, მეგობრებო. მაგრამ ხო, ჩემო. ანუ კაი. და ეხა ეს უნდა ვჭამ. კაი, სამი არის. როგორია? ცხარია? მე დავყავდი. დამწყაროს. ანუ, ანუ. აუ, მეგობრებო, მართლა ძალიან ცხარია. აი მე ირაკლი თუ ვერ გაიცი პასუხი. კაი. ვინ არის ამერიკის პრეზიდენტი? დონალდ ტრამპი. ყველაზე დიდი. ჩვენ ეს მიყვარს. დორიტოსი. აი, საერთოდ დორიტოსი ყველაზე მიყვარს. აუ, ისე. ყველას უყვარს. ჩიფსი და ეხა ამოიღე ჩიფსი. ამოიღე, ამოიღე, მაინტერესებს. აბა, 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 აბა. რა არის? რა იყო სატახტო ქალაქი თბილისამდე? თბილისამდე სატახტო ქალაქი იყო მცხეთა. სწორია. არ შეხება. აი, რა? ამოვიღეთ რა. მმ. ვინ გააქრისტიანა საქართველო? წმინდა ივანე. ხო? პირველად. რა თქმა უნდა. ავიღე. ვინ აბა წინასწარ მეჭირება. რამდენი აგრეგატული მდგომარეობა არსებობს? აგრეგატული მდგომარეობა არსებობს სამი, მე მგონი. სამი, ხო, სამი აგრეგატული მდგომარეობა არსებობს. სწორია, სწორია. ჩავართო ხო ვინმე? წვიდი. და ორმაგი დორიტოსი. ორმაგი? კაი. ესე იგი, არის თხევადი, ხო? გაყინული. არა. ყარი, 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 ყარი და აირადი. ხო. კი ბატონო, აი, ეს არა, ჩემი ბარგო. მე აღარ გვაქვს, მაგრამ ესე მალე. ეი, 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 ეი. აა, კიდევ არ ყოფილა. მე კიდევ ვერ დავინახე, კიდე ახლა მეტი არ გვაქვს. მე ვინ იყო ვახტანგ გორგასლის შემდეგი მეფე? მიშაშვილი გაჩი. მე პასუხი სწორია ეგრე. კარგი, კარგი. ვისი დაწერილია ოპერა დაისე? აა აი ცოტა ცოტა ეხლა ზაქარია ფალიაშვილის. სწორია. მ არა ბოლო. ბოლო ეხლა მართლა ბოლო დარჩა. და აბა, რა იქნება? რა არის რუსეთის დედაქალაქი? ეს მადლია მოსკოვი. და პასუხი სწორია. მაგრამ მეგობრებო, ესე ადვილად რო არ დავასრულოთ ჩვენი ვიდეო. დიახ. ჩვენ შევჭამთ აჯიკიან დორიტოსებს. ანუ მე შევჭამ. იმიტომ რომ არც ერთი ჭამა არ მომიწია. ოი. კაი. ახლა ვნახოთ, როგორია აჯიკიანი დორიტოსი. გავიწყო მეც მეორედ. რა ვიცი. ცდი აბა. მეგობრებო, ჩვენი ვიდეო. ეს არ არის, ესე იგი. ჩვენ გვაქვს კიდევ ესეთი მეორე ჩელენჯი, ასე ვთქვათ. ხო. ვინ უფრო მეტ გარიტასიან აჯიკას, აჯიკიან დორიტოსს შეჭამს. აი ბატონო, ესე იგი შენ ყველა შეჭამე, მე შეჭამე. ოღონდ აქედან იწყება, წინა არ იწყება. ხო, წინა რა, პირველ რომელი გავიცი ეგ და ვისაც უკვე აღარ შეუძლია ეჭოს, მე აღარ შემიძლია. რა, რა მარცხდება? კი ბატონო. ისედაც მე ვიგე ქულებით რამდენს ვიგე? შენ? სამს. ხო, ხო, 4-3-ს. აბა წავიდა. 1 2 3. ეს ჩელენჯი არის ხუთქულიანი. ხუთქულიანი, ბატონო. აი ხო, ეს არ და ირაკლი. აი, დორიტოსის კუთხე უნდა ჩადახო. აი ესე. აუ. მართლა მიყვარს ხარ რაღაცები მე მგონი. მაშინ მე უნდა შევჭამ? მეორეს. მეორეს? ხო, ეხლა მესამეს. მცხარია და წყალმოსაყოლები რომ შეიძლება ეგ არის ძალიან ცუდი. ირაკლი, დორიტოსის ერთი გვერდი. ეს პატარა. რაიმე რა ცუდია. მეოთხე ვჭამ რა შენ? მესამეს. ნები? არა, არა. დამელოდე მე ერთ შევჭამ და მერე გათანათად. ეგ მეოთხე. ეხლა მე უკვე მეხუთე ვჭამ. ნამა. აი, ნახოთ ახლა. აუ მეგობრებო, ძალიან მცხარია. ირჩევთ რომ არ ჭამოთ ეს. არა, ხო. შეიძლება ზოგს მოწონს. გაცეცი? ჩამოწ. აი. ეს არის ეს შეიძლება ზოგს მოწონდეს ცხარე. მაგრამ ეს მცხარე არ მოხდა. მართლა არ გირჩევთ რომ ეს ჭამოთ. ვისაც ცხარე უყვარს ირაკლი. ვისაც ცხარე უყვარს ჭამოს კაცო, ვერც არ გასვლა. ვისაც არ უყვარს არ ურჩევ. ანუ მე უნდა ვჭამ. მე მე მეშვიდეს. მეშვიდეს, მეშვიდეს. მე ცოტა კაი არა. არა, ეს კაი. ეხლა მე ვჭამ მეშვიდეს, მე მინდოდა. მე მეშვიდეს. მე ვჭამ, წერა გაჩინია. მეგობრებო, ხო მართლა ერთ რაღაცას დავამატებ სანამ ამას გადავკრავ. ჩვენ არ შეიძლება რა იქნება ხოლმე ხანდახან გათამაშებებიც და ერთი ორი გეიმინგიც შეიძლება იყოს. ხო. იშვიათად, მაგრამ ხო. იქნება. და ვლოგებს აუცილებლად შემოგსალამებთ ძალიან მალე. დიახ. ხო. აუცილებლად იქნება ვლოგები. ირაკლი, შენ ეხლა არ გნებდები, არ გემწარება იქ. არ გემწარება. გნებდები. გნებდები? დარწმუნებული ხარ? ეგ ჩადი რა. საღოლ. ამ დღევანდელი ჩელენჯის გამარჯვებული გახდა თეა. გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი და ნახვამდის. Goodbye.